საქართველოს შეიარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის სოციალური ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში გაემგზავრა. ოცეული ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე მისიაში ჩაერთვება. ქართული მშვიდობის მყოფელები ალექსეევკის სამხედრო აეროდრომიდან თავდაცვის მინისტრმა, გენერალური შტაბის უფროსმა და საფრანგეთის ელჩმა გააცილეს. ამ მისიას აქვს დიდი მნიშვნელობა იმ თვალსაზრისით, რომ ევროკავშირის ეგიდით ხორციელდება და არის პრაქტიკულად გამტკიცება იმ პროცესისა, რასაც ჰქვია საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში, გამტკიცება იმ ხარდაჭერისა, რასაც ჩვენ გძნობთ ჩვენი პარტნიორებისგან, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვისა და სუვერენიტეტის გამტკიცების თვალსაზრისით. მინდა წარმატება უსრულო ჩვენს ქვედანაყოფს, რომლებსაც მოუწევთ მეტად მნიშვნელოვანი მისიის შესრულება ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. საქართველოს მონაწილეობა ევროკავშირის მიერ წარმოებულ სამხედრო ოპერაციებში არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა არის არა მარტო მომხმარებელი უსაფრთხოების, ასევე კონტრიბუტორიც.